მოკლედ ეხლა ეგ პირდაპირ მხარე რასაც შევართ ქვიშაზე, სადაც ხშირად სტუმრობენ ტურისტები. ნახე რამდენი ნაგავი ყრია. მაგას ნებისმიერი ვინც არ შერევს თქვა, ეძლევა საშუალება ეგ დააბირჟავა, გაყურებს აი ესე ხეთს და მარტივად მერე მოიშოვებს და იქით ნახე რამდენი ყრია. აი ეს არის ჩვევა, ნახე რა დღეში არის. მე შეხედეთ. აქ არის წლების მანძილზე გადაყრილი, ეს არ არის ერთ დღეში გადაყრილი და ეს იყრება და იყრება. როცა ეჩვევა თვალი, რომ აი ესე ყრია ნაგავი, მისი ცნობიერება ეჩვევა, რომ მოსულა, რომ ესე უნდა ეყაროს. ხო, წესი და აქ ეხლა ეს გაწმენდილი უნდა იყოს, კამერები უნდა იყოს და უნდა დაჯარიმდეს ეს ადამიანი ყოველივე, ვინც აი ესე გააჩერებს, ამოიღებს თავის ნაგავს და მოისვრის ჩვევა, რომელიც ადამიანს გამჯდარი აქვს ცნობიერებაში, რომ ხელიდან უნდა მოიშოროს ნაგავი და ტენოს იქ, სადაც ბევრი ნაგავი ყრია. მოკლედ, აქაც იგივე სიტუაცია, ბირჟა, ნაგავის გადაყრა და აი ამ ადგილასაც შეიძლება დაყენდეს კამერები, ნებისმიერი რომელიც დააგდებს, მარტივად დაჯარიმდება. კი. ეს.